Σαντανάτε, τσιτσινάτε, λαμόντι, εκμόμινατε, να. Μόνατε, μόνατε. Σαχς βιχίδις γβάζε. Bobo ყვათი ყოფილა ფანტასტიური. საძინებელი მექნება ზღვის მხარეს. ანდარა. სამოგზაუროდ წავალ იტალიაში და ესპანეთში. ანდა მარტო იტალიაში წავალ და სახს ვიყიდი Bobo ყვათში. იტალია Bobo ყვათი, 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 ურაკი გოიშენება გაჩერდა. მოდი, მოდი რა, მოდი. ჩამოდი მომეხმარე და აი მიდი მოეხმარე. მიწარ ახლა ქვა და მხვდა რა დავშალე როგორც იქნა მე. ხო, აბა რა. ამოყარე ხე ხა ისი, ისი. მოიჭედებ ხიდი. ჩემი ძილა. ო, მიდი, მიდი, მის. აი. რა მოხდა? მოიჭედი, რაღაც ხმა იყო, ხო? აი, ხა? აი, ჩემი ფეხი იყო ეგ რაღაც. არა, არა, რა შენი ფეხი? მართლა რაღაცა ხის ხმა იყო. ხმა? მოიჭედი. რა? აი, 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 ამოდი, ამოდი, მოიჭადე. ისე მე დაგიერა, ჩადი, ამოდი. მომკიდე ხედათ. ვიგი, ვიგი ხარ? აი, გიბძანა, ჩადი. აი, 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 ტიკი გოგა, აი, მე რა, აი, მოიცა ხელი, ხელი. ვიგი, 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 ვიგი. Tato! Tato, sei dran! Chade, chade, chade! საქრამო იყვანა ამა საქრაუნდ. აი გეთინო, აი მთავრობას თუ არ ყავს აგენტები ყველა. აი მე გაჩუდი. გაჩუდი ბახო. ბახო, ჩემო საყვარელო სიძე, ჩემო დაუგეხვეწები თამრი ვაშა. ხმა არა მოიღოთ. სიტყვა არა მოიღოთ განძზე, ჩუმად იყავს. არ იყოს მას. ვიხარ კაცო? ჰა? ხე? ო! ო! რა რა რა. ო ახუშტა, რას აკეთებთ? რა ვიცი აი? რას ვაკეთებთ? თამარ, ხისით რომ ვერ გაჩერებ ღამე, რა დაგემართა უთხარი. ირაკლი, ეხა რა ხდება? დღესით ისე ცხელა, ისე აცხუნებს მზე. ხო და ვერ წამოვედით სამუშაოდ, ცოტა გასათოხნი გქონდა. და დასაბარი და წამოვედით ესე ღამეში, გრილში. ხო, გრილში, ბნელში და გრილად არ და სათოხნი. გადასარევად გძნობთ თახ. აჰა. აჰა. შეიძლება. მე დათოს ვეძებ. დათოს ეძე? ხო. მე რა გიცდია სახში მოგეძებნა? სახში ჩა. არ გი რა გახუმრობის დროა. აქვე ვიყავით რესტორანი როა გეცოდინება შენ? ა, ვიცი კი. აქვე რესტორანია, ხო? იქ ვიყავით, თქვა რომ ცოტა ხანი გარეთ გავალო და დაუბრუნდებიო. გავიდა, არ დაბრუნდა, ველოდე, ველოდე, გამოვედი და ვეძებ ახლა და შემწვით თქვენ და ხორგინახ. აი მე ირაკლი ეთქობა სახში წავიდა, უნდა რომ აბაზა. აი შე, აი შე. ხო, იცი ეგ რა ტიპია, ტიპი რაღაცნაირი ტიპია. მიდი ახლა გაიკიდე გება შენ მიასრულა ბანანაჩი. აბა ხილია ხმანის. კარგი გავიქეცი მე რა. აბა წავალ ხო ხორგე. არა, გავიწყი ბავშვები. არა, მე რო არ დაიწყოთ რომ მოვიდა უშაობდით, არ მოგვეხმარა მეზობელო რაღაცა ხო? ხო, ხო მაინც ისევა რა, თან ცოტა ნახო. აი შენი გულის ამბავი როგორ არ ვიცი რა. კარგი, ხო მართლა არ გეცი. არა, სულელია. არა, მე შემილია დავრჩე. არა, არა. ახლა მომეცი. იბატონო, იბატონო, წავა, ისე არ გეწკინებ. არა. აი, გენაცვალეთ რა. აი, წავა. აბა, ვეთილი სახში რომ მოხვდეთ, მე შემომძახეთ. აბა, რა, მოვა, შენთან, აბა, რა, შენთან ჩომოვალ პირდაპირ. მიდი. არა, მე შემიძლია დავრჩე, ხო? არა, მაიხლავე დავიკაპიტებ. მომენტ გამეკვალ. ადი რა. შენ რომ მოვდიო, დიდი მარი კაგელოდებოდა შენ. სადარშო ბავშვებს ვერ ვაძებ. ამოც მართლა არ გეწკინებ. არა. ორი ჩემი ამბავი ხო იცით თქვენ რა? კარგი, კარგი, წავედი. არ გეწკინოთ. ო, ბავშვები და მარი კაგელოდებიან. მოიცა, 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 წავიდა ნახო. მოიცა, ეხლა სანამ ისე მობრუნებულა ქარა, მოიღოთ ეს კივრი. აბა, აბა. აი, დავგიშდი. მოიცა, დე. მე ნაცვალე. აბა, მიჭრე ნელა, ნელა. მოიცა, ქვა რაღაცა უშკი. აი, მოიცა, ხელები არ წაკინე. აბა, ქეთება. ის ეხა ირაკლის, რატო დაუმალეთ განდის ამბავი რა? აბა, აბა. აყوار ეწინებოდა რა. რა დაუმალე ხა? ხო იცი რომ თავრობის კაცია და რამე არ ამოუთექონ. აბა, აბა. აბა, გახსენე შენ კიდე რას
გასაც. აბა, გაიხსნა. უყვირიხა. აბა, ხსნი. ხო. აი მე. 1 2 და 3. დამინია ვეკეთინ. დადაგინი ჰელი. აი, ბეთითო. ეს რა? აი. აი, ეს რა? ეს არის განძი, ნა? აი, მე ჩათმინდოდა ეს ხა. გადმინდოდა. გაჯა. მატურა გინდოდა. მატურა გინდოდა, გამი. რას ფიახდინდოდა? ის გამიდი და ფულია რა. ერთი ერთი რა მაგადრეს ეს გლონდა. ამას უკეთებს. კარგად მად, კასეტები სიგნება. ჯიბჯი, ჯიბჯი, ხო, ჯიბჯი მიდი. ო ლარე. აი დიახ. არა, ვერა ხათმართლა რა. როგორ მოგვატყუეთ? როგორ მოგვატყუეთ? ეს რატო გაგვიკეთე იაკი და და. როგორ მომატყუეთ? ყველაფერი აი ამ აჭარელის მოგონილი იქნება. აი ამის. ამ აიმუნის ამის. შე აიმუნო, როგორ მომატყუე? ა როგორ არ შეგეცოდეთ ამხელად რა არის? რა განძი, რის განძი? დავიჯერი რა. რა განძია? კეთუსი, კეთუსი. გენაცვალოს იაკი განძია ეს. ეს მე ბატონი დავითი დამეთან ხელა რომ ეს არის პირველი ევროპული მიკროფონი. აბა რა ირაკლი. სადაც არის ასევე ბატონო დავით ჩამონტაჟებული რადიო. რადიო. ხო და პირველი ევროპელების ზეზვა და მზია ამ რადიოში უსმენდნენ რადიო ნიანდერტალელის ხმას. უძოდ ეს განძია. კარგი ირაკლი რა მართლა კარგი რა. რა განძი რის განძია? ან ამ სიღრმეზე ჩამოხო არ დაგზარდა არ დაგეზარდა. ავწდი წელში აღარ შემეძლო რა. ისე რამდენი გაგიცხრია ყოჩო ბიჭო რა უთხრია ყოჩო ლაშა რა კარგად იგი მადლობა ძალიან საღრმოთ არიან ირაჭი მე მგონი სხვა მაგნიტოფონია რატო რატო და რატო რატო და შეხედე რამდენია ნახე გატყვი რახე რა ნახე რა სად არიან ჩასული და დედამი წარწმებული გატყვი ბოლომდე და იგი თანხარე სადიან აი ცოტა თუ დაუკვირდები ახლა შენ ზღვას მოკრავთვას მე არგენტინაში გავიდი არგენტინაში უიმე არგენტინაში ეგრე ხედავ აი იქ დაგი კაცი ხედავი იმის მაგნიტოფონი წამოიღეს მე მგონი მე მორბის ჯერეს მორბის და მე მთელი არგენტინა მოკვდა და აკარება ხო ბიჭო დასანახავად ვეღარ ვიტან უკვე იმას. არა გენაცვალე. გასვენით რა. გას და ნიჭი. ერთი წუთი. ერთი წუთი ბაცო. ერთი წუთი ასეც არ არის. რომ მიადექით და ხარეთ და ჩახვედით ბუენოს აირესში. აბა. ცოტა ასე გაეთხარათ ბატონო დავით. ნახეთ. ნახეთ. ამათ ხო ასეთ ხარეს. აი ასე ბატონო დავით. შეხედე. აი ასე. ცოტა ასე. ასე კი არა. აი ასე გაეთხარათ და გავიდოდეთ ნავთობზე. კი. მერე ბარელი ნავთობი რა ღირს? აბა. ბარელი რა ღირს ბარელი ნავთობი? ნავთობს დაბიტანები ბარელი რა ღირს? აბა. წავედით ხა. მათას გეუნებათ, მათას გეუნებათ. მე გახსნით ბენზინ გასამართ ღლონტ ოილს. ხო. წამოდი დავამთავრო, მე უნდა დავამთავრო. ღლონტ ოილში შევიდი დიდ ფულს. ქეთევან. მე არ გისმენ, მე ჩემი სახელი არ ახსენო. ხო ხედავ არც გიყურებსეთ. აა. ქალბატონო ქეთევან, ძალიან გთხოვთ, ისე მაინც ვიტყვი, მათქვევინეთ. ფულში შევიდით ღლონტ ოილით, ხო და მე წახვიდოდი და ერთ სახლს იყიდიდი იტალიაში, პიაჩენცაში. ხო? მეორე სახლი ეხებოდა ბობოყვაჩი და ასე ვიდი პიაჩენცა, ბობოყვათი. პიაჩენცა, ბობოყვათი. პიაჩენცა, ბობოყვათი. პიაჩენცა, ბობოყვათი. რამე ამდენს რო ივლიდი მე შეეცოდებოდი მთავრობას და განიშნავდა რამე მარშრუტს პიაჩენცა ბობოყვათი. ბობოყვათი, კი. ასე პიაჩენცა ბობოყვათი. ბობოყვათი. წავედი. ჩავიდო და ეს. აღარ მოგიშიოთ. არ მიდი არაფერი, არანაირი არაფერი. წავედი მე. ხუნა გამოგეთ ეს მაგნიტოფონი. თავი და მავიწყებდა კინაღამ თქვენს გამოე. აი ნახეთ. აი ნახეთ. ამოდი, ამოდი.